დაარღვიეს თუ არა სახელმწიფო მოხელეებმა მერეთში შეკრებილთა უფლებები. სახალხო დამცველმა 26 ივნისს გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში მომხდარი ინციდენტის შესწავლა დაიწყო. გიორგი ტუღუში ფაქტით ვიდეო-მასალების ნახვის შემდეგ დაინტერესდა, სადაც საჯარო მოსამსახურეები არიან დაფიქსირებულები. მათ შორის გორის თვითმართველობისა და შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. მიგვაჩნია, რომ მსგავს დაპირისპირებაში საჯარო მოხელეთა მონაწილეობა საჯარო მოხელისთვის როგორც მინიმუმ შეუფერებელ ქცევას წარმოადგენს. საქმის შესწავლისას ჩვენ მოვახდენთ მათ მიერ ჩადენილი სავარაუდო სამართალ დარღვევის იდენტიფიცირებას, ნათქვამია ტუღუშის განცხადებაში. დასკვნას ომბუდსმენი უახლოეს დღეებში რეაგირებისთვის შესაბამის ორგანოებს გადაუგზავნის.